სოფელ ველისციხეში გზა კეთდება. მე-15 ქუჩის მონაკვეთზე სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის გიორგი მაჭავარიანის ინფორმაციით, ასევე დაგეგმილია ჩიხების შესასვლელების კეთილმოწყობაც. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ნახევარ მილიონამდე ლარით ფინანსდება. ჩვენ ვიმყოფებით სოფელ ველისციხეში, სადაც მე-15 ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. გზის სიგრძე 510 მეტრამდეა და რეაბილიტაცია უტარდება ჩიხებსაც. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება, რომლის ღირებულება 486,000 ლარს შეადგენს. პროექტი არის გარდამავალი, მაგრამ წელს სრულდება. ეს პირობები რაც ეხლა კეთდება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ რამეს ნიშნავს ჩვენთვის, სოფლისთვის, სოფლის მოსახლეობას, ფერის სისუფთავესთან, ჰიგიენასთან არის დაკავშირებული, ამიტომ ძალიან დიდი მადლიერების გრძნობით მადლობას გადავუხდით, რა თქმა უნდა, ყველას, ვინც ამ პროექტში მონაწილეობა მიიღო და დარწმუნებული ვართ, ეტაპობრივად ყველას ეშველება, რომ იტყვიან ამ სიტყვაზე, იმიტომ რომ აქამდე წყლები არ ყოფილა, ნელ-ნელა ყველაფერი კეთდება და იმედი გვაქვს, იმედის თვალით უყურებთ ყველაფერს, რომ ყველაფერი კარგად.